ელექტროობის სამი აქსესუარი, რომელიც სამუშაო პროცესს გვიმარტივებს. გამახისტებელი იგივე ბუნიკი, მრავალწვერა კაბელების დაბოლოებების გასახისტებლად და უსაფრთხო დასაერთებლად გამოიყენება. ის წვრილ მავთულებს ერთ მყარ გამტარად აქცევს და კაბელს იცავს დაზიანებისგან და ავტომატთან ან ელექტროფურნიტურასთან არასტაბილური კონტაქტისგან, რათა თავიდან აგვარიდოს ხანძრის რისკი. ეს პროდუქტი ხშირად პანელებში და ფარებში გვხვდება, სადაც კონტაქტის ხარისხი და სტაბილურობა კრიტიკულად მნიშვნელოვანია. შემდეგი პროდუქტია გადასაბმელი. კონექტორები კაბელის სწრაფი და უსაფრთხო გადაბმისთვის გამოიყენება და ხშირად გამანაწილებელ კოლოფებში გვხვდება. კონექტორების დახმარებით შეიძლება რამდენიმე ხისტი ან მრავალწვერა სადენის ერთდროულად დაერთება. პროდუქტის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა გამჭვირვალე კორპუსია, რაც შესაძლებელს ხდის გადავამოწმოთ, რამდენად სწორად მოთავსდა მასში სადენი. კონექტორის ზედაპირზე მოთავსებული საკონტროლო ხვრელების მეშვეობით კი შეგვიძლია ძაბვის შემოწმება. დუბელს და უნაგირს ვიყენებთ მაშინ, როცა კაბელის კედელზე, ჭერზე ან სხვა ზედაპირზე ფიქსირებულად დამაგრება გვჭირდება. ზედაპირს და შესაბამისი დიამეტრის ხვრელის გაკეთების შემდგომ დუბელის ან უნაგირის ღიობში ვათავსებთ კაბელს, რომელსაც შემდგომ თასმით ვამაგრებთ. დუბელი შედარებით დაბალი, ხოლო უნაგირი მაღალი კვეთის კაბელებისთვის გამოიყენება. ეს პროდუქტები მონტაჟის პროცესს გვიმარტივებს და გვეხმარება, რომ კომპლექსური ელექტროგაყვანილობები სუფთად და მოწესრიგებულად გამოიყურებოდეს. გამოიწერეთ საკაბელის არხი, რომ არ გამოგჩეთ სიახლე.